2020 წლისთვის ანაკლიაში პირველი გემი უნდა შემოსულიყო, თუმცა დიდი ალბათობით ეს თარიღი კიდევ რამდენიმე წლით გადაიწევს. დღეს ცნობილი გახდა, რომ საქართველოს მთავრობამ ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან ხელშეკრულება გაწყვიტა და სამართლებრივი პროცედურების გატარება დაიწყო. კონსორციუმი კი მთავრობის წინააღმდეგ დავას საარბიტრაჟო სასამართლოში გეგმავს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა თქვა, რომ ანაკლიის კონსორციუმთან ხელშეკრულების გაწყვეტა აბსოლუტურად ლოგიკური იყო. ნათია თურნავას ლოგიკას და საქმის სხვა დეტალებს სტუმართან ერთად შევაფასეთ მარიამ წიწიკაშვილი, საქართველოს რეფორმების ასოციაციის ანალიტიკოსი, ახლა ჩვენი სტუმარი, რომელიც Skype-ით გვერდება. მარიამ, საღამოშვიდობის. მარიამ, საღამოშვიდობის. როგორ გესმით ჩვენი? კარგად, თქვენ როგორ გესმით? ჩვენც კარგად. მოდი დავიწყოთ საუბარი ამ პროექტის და ბოლო დროინდელი ვითარების შესახებ, რაც ანაკლიის პორტის გარშემო ვითარდება. პირველი კითხვა იქნება შემდეგი: ნათია თურნავამ თქვა, რომ ეს, ანუ ამ ხელშეკრულების გაწყვეტა იყო ლოგიკური, და ასევე ფადი ასლის, საერთაშორისო სავაჭრო სამრეწველო პალატის თავმჯდომარე კი ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება პირადი მტრობა იყო ბიძინა ივანიშვილსა და მეორე მსხვილ მამუკა ხაზაძეს შორის, და ეს იყო შურისძიების ერთგვარი ნაბიჯი იყო. თქვენ როგორ შეაფასებდით ამ პროცესს? რა იყო ძირითადი მიზეზი, რის გამოც უკვე შემდეგი ფაზები არ განხორციელდა ანაკლიის ღრმაწვოვან პორტში? კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ შეკითხვებისთვის. თუმცა სამუშაო შეკითხვის პასუხზე გადავალ, ორი სიტყვით უნდა აღნიშნო პროექტის მნიშვნელობა, რადგან აქედან გამომდინარეობს შემდეგ ის მიზეზებიც, რა მიზეზებითაც პროექტის გაჩერება მოხდა. ჩვენ როდესაც ანაკლიის პორტზე ვსაუბრობთ ხოლმე, ხშირად მე პირადად ვავლებ მაგალითს, რომ მისი მნიშვნელობით ეს იყო პროექტი და რჩება პროექტად, რომელიც უტოლდება მაგალითად იგივე ნავთობ და გასადენების, მილსადენების, იგივე ბაქო-თბილისი ჯეიხანის პროექტს, როდესაც მაგალითად საქართველო, რომელიც წლების წინ იყო უბრალო ერთ გეოგრაფიული ტერიტორია, ამ ნავთობ და გასადენებით იგი იქცა სტრატეგიულად მნიშვნელოვან არეალად, უპირველეს ყოვლისა დასავლეთისა, დასავლეთის ამერიკელების და ევროპელების ინტერესის სფეროში მოექცა. ანაკლიის პორტს ჰქონდა დაახლოებით მსგავსი თუ უფრო მეტი არა მნიშვნელობა იმისთვის, რომ ჩვენ უფრო დაახლოებულით ევროპას, დასავლეთს და საქართველოს მნიშვნელობა ხშირად ხსმენია და ჩვენ საბუნაყურებელსაც ალბათ ხშირად გაუგონია, როგორც სატრანსპორტო ჰაბი, აზიასა და ევროპას შორის დამაკავშირებელი მთავარი პუნქტი, რეალობად ქცეულიყო. სწორედ ეს პროექტი დასრულდა, თუ გინდათ დავეთანხმოთ ნათია თურნავას და თუ გინდათ დავეთანხმოთ ფადი ასლის, ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური ინსტინუაციების მსხვერპლი. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ფადი ასლისა და ნათია თურნავას განცხადების შემდეგ ჩვენ მოვისმინათ ასევე რომან კაკულიას განცხადებები, რომელიც წარმოუდგენლად შემაშფოთებელი აღმოჩნდა დარწმუნებულება ძალიან ბევრისთვის, რადგან მან პირდაპირ დაასახელა, რომ არაშიდა პოლიტიკური პროცესები და ბიძინა ივანიშვილის პირადი მტრობა მამუკა ხაზარაძესთან თუ სხვასთან, რაც ასევე მნიშვნელოვანი კომპონენტია ამ მთელი პროცესის, მე თუ მკითხავთ. მაგრამ რომან კაკულიამ განაცხადა, რომ ეს პროცესი მთლიანად იყო ორკესტრირებული იმისთვის, მამუკა ხაზარაძესა და მის პარტნიორებზე შეტევებით განხორციელდა სასამართლოს პროკურატურის მეშვეობით, სწორედ იმიტომ, რომ ამით საქართველოს სახელმწიფო და კონკრეტულად მისმა გადაწყვეტილების მიღებმა პირმა ბიძინა ივანიშვილმა, რომელიც ერთადერთია, რომელიც გადაწყვეტილებს იღებს სამწუხაროდ ამ ქვეყანაში, ან არიღებს. მარიამ, კითხავთ ბარემ, ანუ თქვენ საუბრობთ პროექტის მნიშვნელობაზე და ასევე საუბრობთ, ვინა განცხადებები გააკეთა. ანუ შეგვიძლია თუ არა, რომ თამამები ვიყოთ იმ შეფასებაში, რომ ამ პროექტის უკან და აი ამ რაღაც საუკუნის პროექტად წოდებული ამბის უკან სინამდვილეში რაღაც მნიშვნელოვანი და სერიოზული პოლიტიკური ინტერესები ჩანს და პოლიტიკური დაპირისპირებების შედეგია პრინციპში ის, რასაც დღეს ვხედავთ? კი ბატონო, იგივე ამ რომან კაკულიას განცხადებას თუ დავუბრუნდებით და განვავრცობთ, აქედან ჩანს და ეს რომან კაკულიას გარეშე ხშირად იქნა გამოთქმული ეს აზრი, რომ ამ პროექტის წინაშე გაჩენილ დაბრკოლებების მიღმა სწორედ რუსული კვალი იკვეთებოდა. და შესაბამისად არა მხოლოდ პოლიტიკური ინტერესი და შიდა პოლიტიკური ინტერესი ჩანს ამ ყველაფერში, არამედ გაცილებით უფრო დიდი, გაცილებით უფრო მასშტაბური, რაც კავშირდება ჩვენი ჩრდილოელი მეზობლის ინტერესებს, რომელიც ყოველთვის წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს ეროვნულ ინტერესებთან. და მნიშვნელოვანია ერთი რამე აღნიშნოს, რომ ამ პროექტის გაჩერება და კონსორციუმთან ხელშეკრულების შეწყვეტა უკვე ნიშნავს იმას, რომ პროექტის განხორციელება მნიშვნელოვნად შეფერხდება, იმიტომ რომ ჩვენ გვარწმუნებს ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომელსაც მაგალითად ასევე თავისი ვალდებულებები ჰქონდა, ხო, ამ პროექტით განსაკუთრებით. კი ბატონო, მას ჰქონდა ასეთი ვალდებულება ერთ-ერთი, რომ პორტამდე მისასვლელი გზის დაგება უნდა უზრუნველეყო.
მას ფინანსური პრობლემები არ ქონია ინფრასტრუქტურის სამინისტროს კონკრეტული ბიუჯეტი ქონდა ამისთვის გამოყოფილი, თუმცა მან ვერ მოახერხა და სამჯერ გამოცხადებული ტენდერი ჩაეშალა. შესაბამისად, ჩვენ გვეუბნება ინფრასტრუქტურის მინისტრი, რომ მის ხელახლა გამოაცხადებს ტენდერს, ტენდერისთვის ჯერ უნდა შეიმუშაოს ეგრეთ წოდებული ინტერესის გამოხატვის დოკუმენტი, რომელსაც გადამუშავება ჭირდება, მათი ინფორმაციით უნდა გამოაცხადოს, შემდეგ შერჩევის პროცესში უნდა წავიდეს. ეს უკვე ნიშნავს მრავალწლიან თუ არა წელზე მიხნიან პროცესს. და ამის შემდეგ ახალმა ინვესტორმა, რომელიც გაურკვეველია საიდან უნდა მოვიდეს, რადგან ამ პროექტში უკვე იყო ჩართული მსოფლიოში არსებული წამყვანი კომპანიები, რომლებიც სწორედ ამ პორტის მშენებლობაში და მსგავსი ინფრასტრუქტურის მშენებლობებში და განხორციელებაში არიან ჩართულები, და ისინი უნდა ენდონ სახელმწიფოს, რომელმაც უკვე შეწყვიტა თანამშრომლობა საკმაოდ წარმოსადგენ მსოფლიოში სახელმწიფო. მარიამ, აი აუცილებლად უნდა დაუბრუნოთ თქვენ ახსენე დაიწყეთ ეს თემა და მე ჩაგეკითხებ და რომან კაკულიას განცხადებასთან დაკავშირებით, პირველის ეთერში მან ძალიან ბევრ საკითხზე ისაუბრა და ბევრი რაღაცაც თქვა. საინტერესო არის შემდეგი დაუფიქრეთ იმ ფაქტორს, რომ მან თქვა, რომ არ იყო გათვალისწინებული აი კონკრეტულად ის საფრთხეები, საგარეო საფრთხეები, რაც შესაძლებელია, რომ რუსეთის ფედერაციის მხრიდან დამდგარიყო და ხოლმე არის ისეთი საგნები, მე ბუნებრივია რაც თქვა იმის ან მოკლედში არს ვამბობ და ახლობებით თქვა ისიც, რომ ამ საფრთხეების ესე ვთქვათ, არ გათვალისწინება უკვე თავიდანვე პრობლემა იყო, ვერ მოხვდა. ანუ მოკლედ 5 წელია დაახლოებით დაიწყო და ეს ბოლო 1 წელიც ფაქტობრივად დაიკარგა. ის საკითხი, რაც თქვენ ახსენეთ, გზის მიყვანა, ეს ფაქტობრივად კიდევ უფრო მეტ დროს დაკარგავს. აი რუსეთის ფედერაციის დაინტერესება ბუნებრივი არის ის, რომ ის დასავლეთ აღმოსავლეთის დერეფანი, რომელიც ეხლა თავად რუსეთის ტერიტორიაზე გადის, იქვე დარჩეს, ეს იყოს ის ადგილი და არ გამოინაცლოს საქართველოში. აი ამასთან დაკავშირებით, აი ბიძინა ივანიშვილისთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება აი ამ პროცესების აღქმა? ის რომ რუსეთი ჩაერია, შეიძლება ესეთი ვერსიაც დავუშვათ, სხვა შორის ბევრი ამბობს იმას, ჩაერია იმ კუთხით, რომ ეს პროექტი რაღაც საშუალებებით მაგალითად არ განხორციელდეს, თუნდაც ეს ყველაფერი დაიწყო ჩვენ კარგად გვახსოვს მამუკა ხაძარის და ბადრი ჯაფარიძისთან დაკავშირებით. აი რა პოლიტიკური მდგენელი შეიძლება ჰქონდეს ამას? ეს იყო თქვა რაღაც უფრო დიდი პოლიტიკური ინტერესები, რომლებიც გარედან მოდის, თუ იყო შეიძლება დავავიწროო და ბიზნეს ინტერესებამდე დავიყვანთ, რომელიც კონკრეტული ადამიანების ინტერესები არის და სახელმწიფოებრივ ინტერესებზე მაღლა დგას, რაც თქვენ ახსენეთ ასევე. კი ბატონო, მე ვფიქრობ ამ პროექტში ნამდვილად ყველა ის მდგენელი იქნება მნიშვნელოვანი გახდეს პროცესში, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ანუ შიდა პოლიტიკურის, მათ შორის ზოგიერთების ბიზნეს ინტერესები, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, მათ შორის იყო ფუთის პორტის ინციდენტი გასული წლის მაისში, რასაც ძალიან მნიშვნელოვანი ზიანი მიადგა მათ შორის ანაკლის პროექტში ჩართულ კონსორციუმის წევრებისთვის. თუმცა კიდევ უფრო დიდი და კიდევ უფრო საშიში არის სწორედ საგარეო პოლიტიკური კონტექსტი და რომან კაკულიას მიერ გაცხადებული მისიჯები. ჩვენ მან გვითხრა, რომ პროექტით, რომელიც საქართველოს სახელმწიფოს ეკონომიკურად და დემოკრატიულად მნიშვნელოვანი განავითარება, რომელიც დასავლეთთან დაახლოებას უზრუნველყოფდა და ამავდროულად, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რუსეთს და მასზე დამოკიდებულებას კიდევ უფრო შეამცირებდა, ეს პროექტი, რა თქმა უნდა, ბუნებრივად რუსეთის გაღიზიანებას გამოიწვევდა და ამ გაღიზიანების შეგვეშინდა და ამ შედეგების შეგვეშინდა და ამიტომ გავჩერდა. ზუსტად იმავე ლოგიკით რუსეთის გაღიზიანებას იწვევს საქართველოში განხორციელებული ნებისმიერი პროექტი, ნებისმიერი რეფორმა და წინგადადგმული ნაბიჯი, რაც საქართველოს სახელმწიფოს აძლიერებს. მსგავსი ლოგიკით ვერც ერთ შემთხვევაში ვერ განვითარდება ქართული სახელმწიფო და მსგავსი ლოგიკის ტყვეობაში დარჩენა ნიშნავს არამხოლოდ ანაკლის პროექტის ჩავარდნას და საბოლოოდ გაჩერებას, არამედ საქართველოს იგივე ნიშნულზე გაჩერებას, რა ნიშნულზეც არის დღეს ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა და ჩვენი დემოკრატიული განვითარების სტადია. მარიამ, აქვე აუცილებლად ჩაგეკითხოთ რა, როცა ვახსენეთ, რომ შესაძლებელია, რომ ეს პროექტი საერთოდ ჩავარდეს და აღარ განხორციელდეს და ამ საფრთხეებს აქვს რაღაც ლოგიკა. დღეს მთავრობის წევრების მიერ გაკეთებულ განცხადებებში აი ესეთი დაბეჯითებითი შინაარსი ქონდა ამ განცხადებებს, რომ ეს პროექტი აუცილებლად გაჩერდება, თუმცა სხვა ინვესტორთან ერთად. ანუ პრობლემა რაშია? სხვა ინვესტორში არის კონკრეტულად პრობლემა და მათ აღარ უნდათ ამ ინვესტორებთან ურთიერთობების გაგრძელება თუნდაც შესაძლოა, იმიტომ რომ ხაზარაძე უკვე რაღაცა სხვა ხაზით წავიდა და ვეღარ თანამშრომლობენ ისინი, თუ სინამდვილეში რაშია საქმე? თუ საერთოდაც იქეთკენ მიყავთ საქმე, რომ აი ახლა გვეუბნებიან ასე, თუმცა მომავალში საერთოდ აღარ განხორციელდეს. ანუ ამ საფრთხეებზე და შიშებზე რო ვილაპარაკოთ, რა არგუმენტებით ამყარებთ თქვენ აი ამ
იდეებს. ბატონო, ჩვენ დღეს მოვისმინეთ, რომ ისინი, რა თქმა უნდა, გამოაცხადებენ ხელახლა ტენდერს, საიცდებიან, რომ ახალი ინვესტორი შემოიყვანონ პროექტის განხორციელებისთვის. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ისინი ამას ფორმალურად ალბათ გააკეთებენ, თუმცა ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ შედეგებით. შედეგი არის ის, რომ ამჯერად გაწყდა კონსორციუმთან შეთანხმება, შეფერხდება როგორც მინიმუმ რამდენიმე წლით ისედაც უკვე შეფერხებული პროექტი და მნიშვნელოვანია, უფრო გლობალურ კონტექსტში შეძლოს მთავრობამ და მართულმა გუნდმა ამჟამინდელმა ნებისმიერმა იმის გათვალისწინება, რომ საქართველოს გარშემო არ ბრუნავს სამყარო, თვიდან თვემდე კიდევ უფრო მეტად იზრდება ვაჭრობა აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის, მათ შორის საზღვაო ინფრასტრუქტურით, და ჯერ კიდევ გასულ წელს ზაფხულში იყო საუბარი იმაზე, რომ ფოთისა და ბათუმის პორტები თავიანთი გამტარუნარიანების მაქსიმუმს 2020 წლის დასაწყისთვის უკვე მიაღწევენ. ეს უკანასკნელი მონაცემები მე არ მაქვს ახლა ხელს, მაგრამ ის პორტებიც კი, რომლებიც ჩვეულებრივი ტიპის, გაცილებით უფრო მცირე ტიპის მაგალითად ტვირთებს შემოიტანენ ხოლმე ტრანსპორტებში, ის პორტებიც კი ვეღარ აუდიან იმ ტრადიციულ ტვირთს, რაც საქართველოს გზით გადიოდა ხოლმე ამ აღმოსავლეთ დასავლეთ სავაჭრო კორიდორში. შესაბამისად, თუ კი ჩვენ კიდევ უფრო მეტ წელს დავუთმობთ იმას, რომ ახალი ინვესტორი შემოვიყვანოთ, ახალი პროექტი შედგეს, ამასობაში ვკარგავთ რეალური განვითარების წყაროს. დიახ, მარიამ, სწორედ მაგის იყო საკითხები, ასე ვიცით, რომ ჩვენი პორტები, რაც არსებულია საქართველოში, გადატვირთულია რიგები ასე შემდეგ. თუმცა შემდეგი კითხვა მინდა დაგისვათ. თქვენ აი ეს პოლიტიკური ნაწილი, ხო? და ის მოვლენები, რაც ვითარდებოდა ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან დაკავშირებით, აი ეს ნაწილი დროებით რო გადავიტანო და მოდი დავუშვათ, აზრიც მუსირებდა იმის შესახებ, რომ მაგათაც სახელმწიფოს ხელში, სახელმწიფოს მართლობის ქვეშ უნდა იყოს ეს პროექტი. ბევრი ამბობს ამას, რომ რაღაც კონკრეტულ ბიზნესმენზე არ ბიზნესმენებზე არ უნდა იყოს ეს სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტი, ვთქვათ, ჩაბარებული, ხო? აი სახელმწიფო რო ავიღო, ჩვენი სახელმწიფო რამდენად მზად არის, რომ მსგავს პროექტს ჩაუდგეს სათავეში და ის შრომა, რაც თქვენ თქვით და რაც ჩვენ წავიკითხეთ გრასის პუბლიკაცია, სადაც ეტერა ძალიან ბევრი კომპანია იყო ამ საქმეში ჩართული, კვლევიდან დაწყებული, ამ შემდეგ რამდენად შეძლებს უკვე სახელმწიფო, საქართველოს სახელმწიფო, რომ თავად მიიყვანოს რაღაც ლოგიკურ დასასრულამდე ეს პროექტი. რამდენად აქვს ამის ძალა? თუ შევძლებთ კი, ანუ თუ შეძლებს ჩვენი სახელმწიფო ამას, დამოუკიდებლად ბუნებრივია. კი ბატონო, არა თუ ქართული სახელმწიფო, ანუ მასზე უფრო ძლიერი სახელმწიფოების კონტექსტშიც კი რთული წარმოსადგენი შეიძლება იყოს მსგავსი დიდი პროექტის განხორციელება. თუმცა თქვენ დასაწყისში აღხსენეთ, რომ სახელმწიფოს ფლობელობაში უნდა იყოს საბოლოო ჯამში ანაკლიის კონსორციუმის მიერ განხორციელებული პროექტი, სწორედ ქართული სახელმწიფოს ხელში გადავიდოდა გარკვეული წლების შემდეგ. და სწორედ იმიტომ, რომ ტექნიკურად არის ძალიან რთული, ძალიან ბევრ მხარესთან გიწევს შენ მოლაპარაკებები და ძალიან ბევრი კომპანიის შემოყვანა გიწევს იმისთვის, რომ მსგავსი მასშტაბური პროექტი განახორციელოს, სწორედ ამიტომ არის საჭირო, რომ კერძო სექტორს გადასცე ნაწილობრივ მაინც ეს. ამ პროექტის განხორციელებას არ ეყობა ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომელსაც ანაკლის პორტის გარდა კიდევ მრავალი პროექტი აქვს განსახორციელებელი და მრავალ პროექტს უძღვება. სწორედ ამიტომ იყო ლოგიკური და ძალიან სწორი, რომ თავდაპირველად ეს კერძო ინვესტორს გადასცეს, რომელიც კონკრეტულად ფოკუსირებულად იმუშავებდა იმაზე, რომ სოფლიოში არსებული წამყვანი კომპანიები მოეზიდა, მათთვის ინტერესი გაეჩინა და ასევე მოეზიდა ინვესტიციები ჩვენი დასავლელი ტრადიციული პარტნიორი ბანკებისგან, რომლებიც ამ პროექტში ჩადებდნენ ფულს. ასევე იყო ხოლმე მსჯელობები გასულ წელს ძალიან ხშირად ამ პროექტის ეკონომიკურ მნიშვნელობაზე და ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ ამ პროექტში ისეთი წამყვანი ბანკები იყვნენ დაინტერესებულები ინვესტიციების ჩადებით, რომლებიც არამც და არამც არ განახორციელებდნენ მსგავს ინვესტიციას, თუ კი პროექტი არ იქნებოდა მომგებიანი და არ იქნებოდა მათთვის საინტერესო. ეს ამ პროექტის საინტერესოობა კიდევ მრავალი მომენტით იყო გამყარებული. აქვე მოგიყვანთ, მოუყვა ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთ დეტალს, რომ ამ პროექტში მისი განვითარების მეორე ფაზაზე ევროკავშირი აპირებდა მხოლოდ პროექტის ფარგლებში 233 მილიონი ევროს ჩადებას და სხვა ინფრასტრუქტურული პროექტებში ის კუთხით, მაგალითად იგივე ანაკლის პორტის, პორტამდე მისაყვანი სარკინიგზო და საგზაო გზების მიყვანაში კიდევ დამატებით თანხების ჩადებას აპირებდა ევროკომისია. და ყველას გავახსენებ, ალბათ დღეს მთელი დღე ხშირად მოისმენდა ჩვენი მაყურებელი იგივე მაიკ პომპეოს განცხადებას, რომელიც საქართველოს სტრატეგიული პარტნიორის პარტნიორი ქვეყნის ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესი პირია და რომელმაც მოუწოდა საქართველოს, რომ იმისთვის, რომ იგი ეკონომიკურად გაძლიერებულიყო,
პოლიტიკურად გაძლიერებული ყო და თავი დაეხსნა. მარიამ, აქვე ჩაგეკითხები, თუ შეიძლება პომპეოს განცხადება ახსენეთ და რამდენად მნიშვნელოვანი იყო პომპეოს განცხადების გათვალისწინება ჩვენი მხრიდან და ეს გადაწყვეტილება, რაც დღეს მიიღო მთავრობამ, არის თუ არა რაღაცა სტრატეგიული პარტნიორის ინტერესების არ გათვალისწინებაც, მათი რეკომენდაციის არ გათვალისწინება. ჩვენ გვახსოვს, რომ პომპეო რუსული ზეგავლენის დაძლევაზე საუბრობდა. ანუ რა შეიძლება შეცვალოს ამან სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობაში? დია, სამწუხაროა, რომ პირდაპირ განაცხადა გასულ წელს მაიკ პომპეომ ამ გაბახტაზესთან შეხვედრისას, ეს არ იყო დახურულ კასმირმა გაკეთებული განცხადება და შესაბამისად ის, რომ ღიად ითქვა ეს ყველაფერი, კიდევ ერთხელ მიუთითებდა იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ამერიკის სპორტის განხორციელება. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ჩვენ ბევრჯერ გვაქვს მოსმენილი ადგილობრივი წარმომადგენლების მხრიდან, ამერიკის შეერთებული შტატების, იგი ელჩის მოვალეობის შემსრულების მხრიდან, რომ მათთვის ძალიან დიდი ინტერესი იყო ეს პროექტი განხორციელებულიყო და მათ შორის განხორციელებულიყო ამერიკული პარტნიორების და კომპანიების მონაწილეობის და ინვესტიციებით. ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენ სტრატეგიული პარტნიორის რეკომენდაციები და მეგობრული რჩევა არ გაითვალისწინა სამწუხაროდ ჩვენმა მართულმა გუნდმა და მომავალში დარწმუნებული ვარ, რომ ვიხილავთ მათი მხრიდან დადგება დრო და ვიხილავთ მათი მხრიდან საკმაოდ მწვავე განცხადებას მათ შორის ამ უკანასკნელ მოვლენებთან დაკავშირებით. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი ამ მიმოხილვისთვის. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებთ, საუბრობდით ანაკლის განვითარების კონსორციუმის შესახებ, ანაკლის მომავლის შესახებ, მარიამ ციციკაშვილთან, საქართველოს რეფორმების ასოციაციის ანალიტიკოსთან. ჩვენ გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ.